ზამთარმა ცივმა და შემფარავმა, ყველა მომისია თეთრი ფიფიები. და კვლავ მიყვარხარ, თუმცა არა ვარ ის რაც ვიყავი ან დავიქნები. და იქნებ ჯობდეს გაიხსნას ფრჩხილი, გულმა და ენამ აიცროს ლუქი, ბოლო უძრამდე შეივსოს ცხრილი, ბოლო კუნძულსაც მიადგეს შუქი. იქნებ ჯირდება მესამე კაცი, საჯულისა და მკურნალის მსგავსი, ამ დანჯელ გრძნობას რომ დასდოს ღვაწლი და მისცეს სახეც სახელიც ფასიც. იქნებ ფერფლია და არა ღველფი, იქნებ ლოდია და არა სვეტი, იქნებ მსხვერპლია და არა კერპი, ბედის მწერაა და არა ბედი. არ გამოჩნდება იგი გარედან, მაგრამ არსებობს უტყვი და ურჩი, როგორც ფორმულა ან მარგალიტი, გამომწყვდეული ცეცხლუგამძლე ხუთში. განცირულია ის გრძნობა ვიცი, მუცლიდან დახვა გიჯის ხალათი, მისთვის უცხოა ვალი და ფიცი, რადგან არ იცის რა ღალატი. იქნებ გირდება მესამე კაცი, საჯულისა და მკურნალის მსგავსი, ამ დანჯელ გრძნობას რომ დასდოს ღვაწლი და მისცეს სახეც სახელიც ფასიც. ჩვეულებრივი დანჯვით და ამებით ვერ იბოგინებს ამ ქვეყნად იგი, მაინც ესაა გზას დაიბა ფანიც გაურკვევლობის და მოლოდინის.